როგორ ფიქრობთ, რა აქვთ საერთო ისეთ წარმატებულ კომპანიებს, როგორიც არის Google, Apple, Walmart, Netflix და მრავალი სხვა? ყველა მათგანმა დაამტკიცა, რომ თანამედროვე სამყაროში მხოლოდ და მხოლოდ ტექნოლოგიების გამოყენებით შესაძლებელია კომპანიის სწრაფი განვითარება და შესაბამის ინდუსტრიაში პირველობის მოპოვება. თუმცა ხშირად ტექნოლოგიური განვითარება კომპანიაში ხდება ხარვეზით. მიზეზი კი IT-სა და ბიზნეს შორის გაუგებრობა, სხვადასხვა ენაზე საუბარია. მოგესალმებით, მე ვარ მარიკა კობიაშვილი. ჩემი 17-წლიანი სამუშაო გამოცდილება სწორედ ინფორმაციული ტექნოლოგიების და სტრატეგიული პროექტების განვითარებას უკავშირდება. ჩემს კოლეგა ვანო ნადირაძესთან ერთად წარმოგიდგეს ტრენინგს სახელად IT მენეჯმენტი არა IT მენეჯერებისთვის. კურსი განკუთვნილია სხვადასხვა დონეზე მომუშავე მენეჯერებისთვის, რომლებსაც არ აქვს IT განათლება და სურთ მიიღონ ის პრაქტიკული გამოცდილება და ცოდნა, რომელიც დაეხმარება მათი ქვედა ნაყოფების განვითარებაში და სწორი გადაწყვეტილების მიღებაში. ორი კვირის განმავლობაში ჩვენ ვისაუბრებთ კომპანიის მიზნებზე, მორგებულ IT სტრატეგიასა და სტრუქტურაზე. განვიხილავთ IT პროცესებსა, IT პროდუქტებს და სერვისებს და იმას, თუ როგორ შეგიძლიათ ამ პროცესების და პროდუქტების გამოყენება ყოველდღიურ საქმიანობაში მაქსიმალური ეფექტურობით. დავგეგმოთ სწორ კომუნიკაციას IT მიმართულებასთან. განვიხილავთ ბევრ პრაქტიკულ მაგალითს და უპასუხებთ ყველაზე მწვავე შეკითხვებს. გელოდებით მართვის აკადემიაში.